კანონის ენა ზოგჯერ რთულია. Ჩვენ აგეხსნით მოკლედ და გასაგებად. Ყოველ სამუშაო დღეს იუსტიციის სასწავლო ცენტრი და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას კანონი მარტივად. Თია პერტაიასთან ერთად. იცოდეთ, დაიცავით და იყავით დაცული. Გამარჯობა. Ეს რადიო იმედია ვარ თია პერტაია და ახლა ხელშეკრულების ფორმებსა და მათთან დაკავშირებულ წესებს გაგაცნობთ. Სამართლებრივი ვალდებულებების წარმოშობის ერთ-ერთი საფუძველია ხელშეკრულების დადება. ხელშეკრულება არის შეთანხმება, რომლის მეშვეობითაც ერთი ან რამდენიმე პირი ისრულებს რაიმეს გადაცემის, შესრულების ან შეუსრულებლობის ვალდებულებას. ხელშეკრულება დადებულად ითვლება თუ მხარეები მის ყველა არსებით პირობაზე შეთანხმდნენ საამისოდ გათვალისწინებული ფორმით. Რას ნიშნავს არსებითი პირობები? Არსებითია ის პირობები, რომლებზეც მხარეები ხელშეკრულების დადებამდე უნდა შეთანხმდნენ. Მაგალითად, ნასყიდობის ხელშეკრულების დასადებად აუცილებელია შეთანხმება ნასყიდობის საგანსა და ფასზე. Უნდა იცოდეთ, რომ მხარეებს შეუძლიათ ხელშეკრულება დადონ ზეპირად ან წერილობით. Თუმცა შესაძლებელია, რომ მხარეები შეთანხმდნენ ან კანონმა პირდაპირ მიუთითოს ხელშეკრულების წერილობით დადებით აუცილებლობაზე. Კანონმდებლობაში ამომწურავადაა ჩამოთვლილი ის ხელშეკრულებები, რომელთა ნამდვილობისთვის წერილობითი ფორმა სავალდებულოა. Მაგალითად, უძრავი ნივთის შესაძენად აუცილებელია ხელშეკრულების წერილობითი ფორმით დადება. ასეთივე სახით უნდა გაფორმდეს მიწის ნაკვეთის ქირავნობის ხელშეკრულება, რომელიც ერთ წელზე მეტი ვადით იდება. წერილობითი ხელშეკრულება იყოფა მარტივ და რთულ ფორმებად. რთული წერილობითი ფორმა ნიშნავს, რომ ხელშეკრულების ნამდვილობისთვის საჭიროა მის ნოტარიუსის მხრიდან დამოწმება. Მაგალითად, იმ შემთხვევაში თუ სესხის ხელშეკრულების უზრუნველსაყოფად უძრავი ნივთი იპოთეკით იტვირთება, მაშინ აუცილებელია იპოთეკის ხელშეკრულება ნოტარიუსმა დაამოწმოს. Და რაც მთავარია, ხელშეკრულების დადებისას უნდა ვიყოთ ყურადღებით და ფრთხილად. Კარგად გავიაზროთ მისი პირობები და ყველა მოსალოდნელი შედეგი. კანონის გამარტივებაში დაგვეხმარა იუსტიციის სასწავლო ცენტრის ტრენერი ელენე ბანოიძე. Დროებით. კანონის ენა ზოგჯერ რთულია. Ჩვენ აგეხსნით მოკლედ და გასაგებად. Ყოველ სამუშაო დღეს იუსტიციის სასწავლო ცენტრი და რადიო იმედი წარმოგიდგენთ ერთობლივ რუბრიკას კანონი მარტივად. Თია პერტაიასთან ერთად. იცოდეთ, დაიცავით და იყავით დაცული.